ვიცავი, გული მოვედით ჩვენ. გამარჯობა, მოგესალმებით. 12 საათია და ალექსი მაკაკეთი თქვენთან ვართ და ჩვენთან ერთად არის ბატონი ზაზა კოკაია, ლუნდის უნივერსიტეტის პროფესორი და ღეროვანი უჯრედების ცენტრის დირექტორი. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ზაზა, რომ დღეს ხართ ჩვენი სტუმარი. დღეს მიფრინავს ბატონი ზაზა. ასე რომ ჩვენთვის დიდი პატივია და მინდა გითხრათ, თუ ძალიან გვინდოდა მე პირად ვერ მოვახერხე თქვენს ლექციაზე დასწრება. წინა უთხრობას ეროვნულ მუზეუმში გაიმართა ბატონი ზაზას, გია დვალის და დავით ლორთქიფანიძის ლექცია სამყარო ადამიანი ტვინი. და მოკლედ შევახსენოთ მაყურებელს, რატომ არის დღეს ბატონი ზაზა ჩვენი სტუმარი, იმიტომ რომ ალბათ უკვე შეეჩვია მაყურებელი იმასაც, რომ ორშაბათობით ჩვენ სამედიცინო თემას მიმოვიხილავთ ხოლმე და სწორედ ამ ლექციიდან მოდით დავიწყოთ. როგორც მე ამოვიკითხე, ძალიან ბევრი მითი და დაამსხვრიეთ, რომელიც ტვინთან დაკავშირებით არსებობს გავრცელებული საზოგადოებაში. ზოგადად ეს ღეროვანი უჯრედები, ანუ სასწაულებრივი უჯრედები, როგორც მოიხსენიებენ ხოლმე, მართლაც ბოლო ათწლეულის ყოველ შემთხვევაში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი სამედიცინო გარღვევაა, ასე ვთქვათ. მოდით, ალბათ მაყურებელს ზოგადად თქვენი პერსონაც ძალიან აინტერესებს, იმიტომ რომ ესეთი მნიშვნელოვან კვლევას ქართველი მეცნიერი აკეთებს, ეს ძალზე სასიხარულოა, მაგრამ სანამ უშუალოდ თქვენზე გადავალთ, აუხსნათ მაყურებელს რა არის ეს ღეროვანი უჯრედები და რა შემდგომარეობს მისი სასწაულებრივი, არ ვიცი, თვისებები თუ ბუნება. კი ბატონო, ღეროვანი უჯრედები წარმოიქმნება ემბრიონის განვითარების ძალიან ადრეულ სტადიაზე. როდესაც კვერცხ უჯრედი განაყოფიერდება 4-5 დღის შემდეგ წარმოიქმნება ეგრეთ წოდებული ბლასტოციტი და ამ ასეთი სფეროსებრი წარმონაქმნია და მის შიგნით განლაგებულია გროვა უჯრედები. ეს არის შიდა ღეროვანი უჯრედების massa, რომლიდანაც მიიღება ეგრეთ წოდებული პლურიპოტენტული ღეროვანი უჯრედები. პლურიპოტენტულობა იმას ნიშნავს, რომ ყველა ის უჯრედი, რაც ჩვენს ორგანიზმში არის, დაახლოებით 20000 სხვადასხვა ტიპის უჯრედები, შესაძლებელია წარმოიქმნას აი ამ ერთი ტიპის ემბრიონული ღეროვანი უჯრედების ტიპისგან. ანუ მას აქვს უნარი განვითარების გარკვეული პირობების შექმნის დროს სხვადასხვანაირად მოახდინოს დიფერენციაცია სხვადასხვა უჯრედები. ღეროვან უჯრედს სრდასრულ ორგანიზმში ხვდები ჩვენ და ყველა ღეროვან უჯრედს ორი თვისება ახასიათებს. ეს არის თავისთავად ეს პრიმიტიული უჯრედია, მარტივი უჯრედია და ორი თვისება აქვს: თვითგანახლების უნარი, ანუ დაყოფის შედეგად მიიღოს თავისივე იდენტური ანალოგიური ტიპის უჯრედი, და მეორე, როდესაც მოხდება გარკვეულ პირობებში ან გარკვეული სიგნალების ზეგავლენით მოახდინოს სპეციალიზაცია, ანუ გარკვეულ ფუნქციას მოერგოს, თქვათ, კუნთის უჯრედად განვითარდეს, ან ტვინის უჯრედად განვითარდეს, ან გულის, კუნთის, ღვიძლის და ასე შემდეგ. აი ეს ორი თვისება აერთიანებს ყველა ტიპის ღეროვან უჯრედს. ღეროვან უჯრედების დასრულ ადამიანშიც არის სისხლი, მაგალითად, მუდმივად წარმოიქმნება ჩვენს ორგანიზმში, განახლება მუდმივად ხდება და სწორედ იმ ჰემატოლოგიური ღეროვან უჯრედების ხარჯზე ხდება ეს, რომელიც ძვლის წითელ ტვინში არის განლაგებული. თუმცა სისხლის ღეროვან უჯრედს ჩვენ ვერ გამოვიყენებთ სამკურნალოდ, ხო? ამისათვის. არა, რა თქმა უნდა, გამოიყენება სისხლის ღეროვანი უჯრედები ძვლის ტვინის გადანერგვის მთელი არსი სწორედ იმაში მდგომარეობს, რომ სისხლის ღეროვან უჯრედს შეესწევს უნარი განაახლოს ყველთელი სისხლის მარაგი და აი ტრანსპლანტაციები, როდესაც ხდება, თქვათ, ჰემატოონკოლოგიური დაავადებების დროს ზურგის ტვინი, ძვლის ტვინის უკაცრავად გადანერგვა როცა ხდება, სწორედ არსი იმაში მდგომარეობს, რომ ეს ახალი ღეროვანი უჯრედება უნდა ჩაანაცვლონ ის დაავადებული, რომელთა მოკლაც ხდება, ესე ვთქვათ, რადიაციის დროს და შემდეგ ახლის ჩაცმა, რომ ჯანმრთელი უჯრედებმა. თუმცა ბატონო ზაზა, მე ვიცი, რომ ბოლო პერიოდში კანიდანაც იღებენ უკვე ღეროვან უჯრედებს და ესიც ერთ-ერთი ისეთი მნიშვნელოვანი აღმოჩენაა, არა? დიახ, ზუსტადაც ეს ის აღმოჩენაა, რომელმაც მე ვიტყოდი თავდაყირა დააყენა თანამედროვე ბიოლოგია და რომელმაც შარშან ნობელის პრემიაც მიიღო. ეს არის იამანაკა, იაპონელი მეცნიერი, რომელმაც დაასაბუთა, რომ აი უკვე დიფერენცირებული უჯრედი, სპეციალიზირებული უჯრედი, როგორც არის თქვა კანის უჯრედი, ხო? შესაძლებელია თუ გარკვეული ზემოქმედებით, გარკვეული გენების აქტიურობით უკუ განვითარება განიცადოს. ანუ დიფერენცირებული უჯრედიდან მივიღოთ არადიფერენცირებული, მაგრამ პლურიპოტენტული უჯრედი. და შემდეგ უკვე ამ კანიდან მიღებული პლურიპოტენტული უჯრედიდან, ანუ ღეროვანი უჯრედიდან მივიღოთ თქვა ნერვული უჯრედები. ეს რაღაც ფანტასტიკის მაგვარ. მართლაც ეს ყველაფერი, რასაც კითხულობდი მე გუშინ, მეგონა რაღაცა სამეცნიერო ფანტასტიკური ფილმის აი კონცეფტი. ეს რეალობა და ეს დღეს ხდება და ზუსტად ამ ტიპის უჯრედებზე მუშაობთ, მაგალითად, ჩემ ლაბორატორიაში. უფრო მეცაც გეტყვით. დღეს უკვე შესაძლებელია, რომ არათუ პლურიპოტენტული ღეროვანი უჯრედები მიიღო, პირდაპირ დღეს ჩვენ გვაქვს ტექნოლოგია
კანის უჯრედიდან მივიღოთ ნერვული უჯრედი. აი, პლურიპოტენტულად დაბრუნების გარეშე პირდაპირ რეპროგრამირება მოვახდინოთ. Да ეს აი მიკროსკოპში რო უყურებ, მე თვითონ არ მეჯერებოდა, როდესაც ამას უყურებდი, მაგრამ უკვე როცა ლაბორატორიაში მიკროსკოპში უყურებ ამ კულტურაში და ეს ფრთხილი უფორმო კანის უჯრედები რო თავითარებაში ვითარდება ძალიან ლამას დიფერენცირებულ ნეირონებად, ну, რეალობა ნამდვილად მერწმუნეა. Да როგორც ამოვიკითხეთ, ანუ სწორედ ღეროვანი უჯრედების დამსახურება იქნება მალე ის, რომ ტვინის ინსულტი გახდება აღარ იქნება ისეთი საშიში და გახდება განკურნებადი. განკურნებადი ტვინის ინსულტის პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ ეს არის მწვავე ნეიროდეგენერაციული დაავადება. ანუ ეს არის სისხლძარღვოვანი დაავადება ფაქტიურად, ანუ სისხლის მიწოდება არის შემცირებული. ტვინის უბანში და ტვინის ის უბანი, რომელსაც სისხლი არასაკმარისად მიეწოდება, იღუპება. თუ ადამიანი გადარჩა, ანუ ის ისეთი უბანია, რომელიც ასიცოცხლის მნიშვნელობის არ არის და პაციენტი გადარჩა, შემდეგ ძალიან ცოტა რითიც შეგვიძლია დავეხმაროთ, რომ აღადგინოს ეს ფუნქცია. ტვინს აქვს თავისი თვით განახლების, თვით აღდგენის უნარი, მაგრამ როგორც წესი ეს ინსულტი ხანდაზმულ პაციენტებში არის და ეს უნარი დაქვეითებულია. რეალურად აი ამ პროცესში დახმარება ჩვენ გვინდა რომ განვახორციელოთ ღეროვანი უჯრედების საშუალებით. ანუ ღეროვანი უჯრედები ეს ის უჯრედებია, რომელიც შეძლებს აი ეს პლასტიკური ცვლილებები, რაც ხდება აღდგენითი ცვლილებები, მათი მობილიზაცია მოახდინოს. ერთის მხრივ და მეორის მხრივ ჩვენ გვინდა რომ აი ის ნერვული კალები, რაც ზიანდება ინსულტის შედეგად, გადანერგილი ან ტვინის თავისივე ღეროვანი უჯრედების ხარჯზე ოხდეს ახალი ნეირონების, ახალი ნერვული უჯრედების წარმოქმნა, რომელიც ჩაერთვება ამ დაზიანებული რკალის, ნერვული რკალების აღდგენაში. და ეს ტვინის ყველა უბანზე იქნება შესაძლებელი, იმიტომ რომ ინსულტი სხვადასხვა კვალს ტოვებს, როგორც ვთქვი, გამომდინარე იქიდან. Რა თქმა უნდა, ჩვენ კონკრეტულად ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი უბანი რაც არის და რაც ძალიან ხშირად ზიანდება ინსულტის შედეგად, ეს არის ტვინის ქერქი. და ქერქი არის ის სტრუქტურა ტვინში, რომელიც განაგებს ყველა ჩვენს ფუნქციას. ფაქტიურად ეს იქნება მეტყველება, ეს იქნება მოძრაობა, ეს იქნება სენსური შეგრძნება თუ ასე თუ სხვა. და აი ზუსტად ქერქული ტიპის, სპეციფიური ქერქული ტიპის ნეირონების შექმნაზე მუშაობთ ჩვენს ლაბორატორიაში, ან კანიდან მიღებული პლურიპოტენტული ღეროვანი უჯრედებიდან, ან პირდაპირ კანიდან რომ მივიღოთ ქერქის ტიპის ნეირონები. აი ეს არის ჩვენი ამოცანა, რაზეც დღესდღეობით ძალიან ინტენსიურად მუშაობთ. აი ეს აღმოჩენა, რომ ინსულტის შედეგად შეიძლება რომ წარმოიქმნას ახალი ნეირონები, ხო, არ ვიცი ხო სწორად ვაყალიბებ თუ არა, სწორედ ეს თქვენი ექსპერიმენტის და თქვენი კვლევის შედეგია. მოგვიყევით ეს პროცესი როგორ მოხდა, თუ არ ვცდები, პირველად თქვენმა ერთ-ერთმა სტუდენტმა მიკროსკოპში ცდილოს. დიახ, ეს საინტერესო იყო, ეს და 2000-იანი წლების დასაწყისში ხდებოდა. საერთოდ როგორც მოგახსენეთ, ადამიანში და ყველა ძუძუმწოვარში გაირკვა საუკუნის ბოლოს, რომ თურმე არის უბნები, სადაც ბუდმივად ხდება ახალი ნეირონების წარმოქმნა. ადრე ვიცოდით, მე როცა ვსწავლობდი უნივერსიტეტში, რომ ტვინის უჯრედები არ ნეირონებს იბადება ადამიანში. არა მარტო მე მისავლია, მაგრამ ეს რეალურად ესე არ არის თურმე. არის უბნები, სადაც ბუდმივად ხდება. აი ამჟამადაც ჩვენ რო ვსაუბრობთ, ჩვენ ტვინში წარმოიქმნება ახალი ნეირონები, რაც მოულოდნელი იყო. და ჩვენი ერთ-ერთი ექსპერიმენტების დროს ინსულტი გარკვეულ დაზიანებას იწვევს ტვინის უბანში და ის უბანი ახლოს არის, ეს დაზიანება ხშირად ახლოს არის იმ უბანთან, სადაც წარმოქმნა ხდება ამ ახალი ნეირონებს. და ვირთაგვებში ეს ახალი ნეირონები ყნოსვის ბოლქში, ესე იგი ტვინის იმ ნაწილში მიემართებიან, სადაც რომელიც ემსახურება ყნოსვის შეგრძნებას და აღქმას. და მიკროსკოპში თვალიერების დროს ჩვენ შევამჩნიეთ, ჩვენ ერთ-ერთმა სტუდენტმა შეამჩნია, რომ გარკვეული ნეირონები ამ დაზიანებული უბნისკენ იყო, იმის მაგვრად რომ წასულიყო ყნოსვის ბოლქვისკენ, მოიმართებოდა ამ დაზიანებისკენ და ეს ძალიან ისეთი მოულოდნელი რამ იყო და უკვე დავიწყეთ სპეციალური ექსპერიმენტები ჩავატარეთ ამის გამოსაკვლევად და მართლაც აღმოჩნდა რომ იმის მაგივრად რომ ნორმაში რომ ჩვეულებრივ პირობებში როცა მიემართებიან ყნოსვის ბოლქვისკენ, იმ შემთხვევაში თუ დაზიანება ეს უჯრედები მოიმართებიან დაზიანებული უბნისკენ და წარმოქმნიან იმ ტიპის ნეირონებს, რა ნეირონებიც დაზიანდა ინსულტის შედეგად. ანუ რეალურად სუ სხვა ტიპის ნეირონებია ეს ყნოსვის ბოლქში, სხვა ტიპის იყო და აქ უკვე დაზიანების გამო სხვა ტიპი. ეს ძალიან ესეთი
ფუნდამენტური აღმოჩენა იყო Nature Medicine-ში 2002 წელს გამოქვეყნდა და იმის მერე ეს სტატია მრავალ ათასჯერ იქნა ციტირებული და ძალიან ბევრი ლაბორატორია გამოიმეორა ეს ისა ის კი არა რამდენიმე კომპანიაც კი არის დაარსებული რომელიც ცდილობს აი ეს ტვინის უნარი წარმოქმნას ახალი ნეირონები გამოიყენოს იმისთვის რომ გააძლიეროს აღდგენითი პროცესები ტვინის სხვადასხვა არა მარტო ინსულტი სხვადასხვა ტიპის დაზიანების შედეგად აი ამ კონცეფციაზე არის დაფუძნებული ზუსტად მათი მიდგომები და თვალსები მე მოგვიანებით ამერიკელებმაც იგივე შედეგები გამოაქვეყნეს ოღონდ ნაკლებად ესეთ წონიან სამედიცინო ჟურნალში ხო რა ხდება ხოლმე თქვენ პირველები იყავით ყველაფერი მოსრებაზეა ჩვენ მოახერხეთ რომ უფრო ადრე გამოგვეკვეყნებინა და როგორც წესი როდესაც ლაპარაკია ინსულტით გამოწვეულ ნეიროგენეზზე ანუ ახალი ნეირონების წარმოქმნაზე ზუსტად ჩვენი ნაშრომი იგულისხმება მაგრამ ახლა ალბათ მაყურებელს ძალიან დააინტერესებს როდის შეიძლება ამ ყველაფრის უკვე კლინიკაში გადატანა და როდის შეიძლება ადამიანები ამ სარგებლობას ასე ვთქვათ ამ მიღწევით საერთოდ ნერვულღეროვანი უჯრედების გამოყენება ძალიან ესეთი საინტერესო თემა არის და ერთად ინსულტს რაც შეეხება კლინიკური კვლევა მიმდინარეობს ინგლისში ამჟამად მაგრამ ეს კლინიკური კვლევა ჯერ არის ადრეულ სტადიაში ანუ ეს მკვლევარები ეს ექიმები იღებენ ემბრიონიდან მიღებულ ღეროვან უჯრედებს რომელსაც შემდეგ კულტურაში ამრავლებენ და ნერგავენ ინსულტით დაზიანებულ პაციენტებში მაგრამ ეს არის პირველი ფაზის კვლევა საერთოდ კლინიკური კვლევის ფაზებად იყოფა და პირველი რაც ეს დრაგზა არის გასავლელი მნიშვნელოვანია რაც ვიცოდეთ რომ ეს უსაფრთხოა პირველი ყოველთვის უსაფრთხოება ეთიკური კომისიები იმისთვის რომ უფლება მისცენ ჩაატარონ გარკვეული ჯორჯ ბუშმა შეაჩერა ხო როგორც მახსოვს ჯორჯ ბუშმა შეაჩერა და ობამამ ისევ ეს უკვე სხვა არის აი მე როცა მოგახსენეთ რომ ბლასტოციტიდან შეიძლება ეს ან ემბრიონული ღეროვანი უჯრედების გამოყოფა ჯორჯ ბუშმა შეაჩერა ახალი ხაზების მიღება და ფედერალური დაფინანსება ამ კვლევებისთვის ანუ გარკვეულწილად მხოლოდ სახელმწიფო ფულის ინვესტირება არ შეიძლებოდა აი ამ ემბრიონული ღეროვანი უჯრედების მისაღებად. მაგრამ ამერიკაში ძალიან ბევრი კერძო კომპანიებია და ფონდები, რომლებიც კვლავ აგრძელებდნენ ამ კვლევების დაფინანსებას, მაგრამ ეხლა დემოკრატების დაბრუნების შემდეგ ეს კანონი კვლავ შეიცვალა და შვედეთში შედარებით ლიბერალურია ამ კუთხით და თქვენ პირადად აი რომ ღეროვან უჯრედებს იყენებთ? ჩვენ პირადად ვიყენებთ, ჩვენ არ ვქმნით ახალ ემბრიონულ ღეროვან უჯრედებს, ჩვენ ვიყენებთ ჩანასახიდან მიღებულ, აი დაღუპული ნაყოფიდან მიღებული ტვინის ნაწილიდან მიღებულ მას ნერვულღეროვან უჯრედებს, მაგრამ აი როგორც მოგახსენეთ, ეხლა ძირითადად გადავერთვეთ კანიდან მიღებული ღეროვანი უჯრედების, იმიტომ რომ ეს დაუფიქრდეთ, ეს არის ძალიან ჯერ ერთი ეთიკურად აბსოლუტურად უპრობლემო არის წყარო ღეროვანი უჯრედების მიღების. მეორე ეს არის ავტოლოგიურად შეიძლება, ანუ შენივე კანიდან შეგიძლია მიიღო ღეროვანი უჯრედები და რეალურად ეს იმის საფუძველს იძლევა რომ ეს უჯრედების განდევნა არ მოხდება. ანუ ძირითადი პრობლემა რა არის ღეროვა გადანერგვის ნებისმიერ ტრანსპლანტაციის დროს თავსდებადობა არის პრობლემატური და როდესაც შენივე არის ღეროვანი უჯრედები იმუნური სისტემა არ განდევნის ამ უჯრედებს და მათი ათვისება ძალიან მარტივად შეიძლება მოხდეს. აი ეს ორი ძირითადი უპირატესობა რა თქმა უნდა წინაყენებს ამ წყაროს ღეროვანი უჯრედებს და სხვა წყაროებთან შედარებით. რა თქმა უნდა ეფექტურობა, ანუ წარმოქმნის ესე ვთქვათ ეფექტურობა საკმაოდ დაბალია, დაახლოებით 5-დან 10%-ამდე შეგვიძლია ვთქვათ 100 უჯრედიდან კანისა მხოლოდ 5-10 უჯრედი შეიძლება წარმოიქმნას, მაგრამ და ემბრიონის შემთხვევაში? ემბრიონის შემთხვევაში ფაქტიურად რეალურად ეს ყველა უჯრედები გარდაიქმნება, მაგრამ მეორე მომენტი ეთიკური დილემა აღარ არის უკვე მეორე შემთხვევაში. ეთიკური დილემა აღარ არის, მაგრამ მეორე ეთიკური დილემა არის, რომ ამ უჯრედებს თავიანთი პლურიპოტენტურობიდან გამომდინარე ძალიან ადვილად შეიძლება წარმოქმნან სიმსივნე. ანუ ეხლა ჩვენ არ გვინდა რომ ინსულტი გავკურნოთ და ტვინის სიმსივნე განუვითაროთ პაციენტს. ამიტომ აი ეს საკითხი რომ მოახერხოთ რომ ღეროვანმა უჯრედებმა არ მისცენ დასაბანი სიმსივნეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. ანუ ეს უკაცრავად მე ვერ მივხვდი კანიდან აღებული ღეროვანის შემთხვევაში. კანიდან პლურიპოტენტულში გადაიყვან უკვე პლურიპოტენტულ უჯრედს შეუძლია ძალიან ადვილად
სიმსივნის წარმოქმნა. მაგრამ აი როცა მოგახსენეთ რომ პირდაპირ სიმსივნური ღეროვანი უჯრედი რითგან სხვადდება ღეროვანი უჯრედი? სიმსივნური ღეროვანი უჯრედი სპეციფიური ტიპის ღეროვანი უჯრედია, რომელიც სწორედ სიმსივნეს აძლევს დასაბამს. ანუ გარკვეული ცვლილებები ამ ღეროვანი უჯრედებში, რომელიც ინიცირებას ახდენს არაკონტროლირებად დაყოფას. ფაქტიურად რეალურად თუმცა ორივე საკითხისთვისება რომ ჩაანაცვლოს უჯრედი თვითონ რა თქმა უნდა, აქ უკვე პირიქით საკითხი დგება სიმსივნური ღეროვანი უჯრედების დროს, რომ ჩვენ ვისწავლოთ იდენტიფიცირება იმ ღეროვანი უჯრედებისა, რომელიც სიმსივნეს აძლევს და სპეციფიურად მოახდინოთ ამ უჯრედების განადგურება. ამ შემთხვევაში არა გამრავლება, არამედ განადგურება დგება დღის წესრიგში. და ერთ-ერთი პრობლემა განსაკუთრებით ტვინის სიმსივნეების დროს ის არის, რომ რამდენადაც მასიურად არ უნდა მოახდინო ამოჭრა, თქვა, სიმსივნის, თუ რამდენიმე სიმსივნური ღეროვანი უჯრედი დარჩა, იმათაც კი შეუძლიათ უკვე ახალი რეცესია მოახდინონ და ახალი სიმსივნის განვითარებას მისცენ დასაბამი. ეს ახალი კონცეფცია, ეს სიმსივნური ღეროვანი უჯრედები ჯერ კიდევ ძალიან ბევრი კითხვის ნიშანია და ბევრი საკითხი არის გასარკვევი. მაგრამ ეს დარგი, როგორც მოგახსენეთ, ძალიან ახალია და აი ახლა ესე ვთქვათ, ბუმი არის და აი ძალიან მრავალ მხრივად ვითარდება. არბერჩენილა მკვენი არცერთი ყვითელი გამოცემა, რომელმაც არ დაწერა. აი ეს უკვე მეორე საკითხია, რომელიც საკმაოდ ხშირ შემთხვევაში ჩვენ მკვლევარებს ძალიან დიდ პრობლემებს გვიქმნის, იმიტომ რომ როგორც მოგეხსენებათ, ხშირ შემთხვევაში ჟურნალისტები გარკვეულ სენსაციებს მისდევენ და არ იღებენ იმ დასაბუთებულ და იმ სერიოზულ ინფორმაციას, რომელიც მკვლევარებს გააჩნიათ. და ამან შეიძლება საკმაოდ ცუდი რეპუტაცია შეუქმნას ამ დარგს. ასევე ძალიან ბევრი კლინიკებია გახსნილი, არა მარტო ჩინეთში და ვთქვათ სამხრეთ ამერიკაში თუ სხვა ესეთ განვითარებად ქვეყნებში, არამედ ევროპაშიც კი იყო, ვთქვათ გერმანიაში, რომელიც თავაზობს ვთქვათ, რომ აი ამ ავტოლოგიური, ანუ საკუთარი ღეროვანი უჯრედები და ნებისმიერ დაავადებას განკურნავენ და იგივე ჩვენთან ეხა ძალიან მოდურია უკაცრავად რო გაწყვეტინებთ ჭიპლარის შენახვა. ხო, ესეც. დიახ, ესეც ერთ-ერთი წყარო არის ღეროვანი უჯრედებისა და ინტენსიურად მიმდინარეობს კვლევა თუ როგორ შეიძლება ამ უჯრედების გამოყენება, მაგრამ რეალურად ეს უჯრედები მარტო ჰემატოლოგიური და მეტაბოლური დაავადებების შემთხვევაში შეიძლება გამოყენებული იქნას და საკმაოდ კერძო მიზნებისთვის შენახვა არანაირად ჩვენთვის, რომ მე მაგალითად ჩემი შვილებისთვის არ შემინახავს. გუშინ წინ ზუსტად ამ ჩვენ კონფერენციაზე ერთ-ერთი გერმანიის ერთ-ერთი ძალიან წამყვანი მკვლევარი იყო და ისიც მეუბნებ ზუსტად იგივეს ამბობდა, ის მკვლევარი, რომ მე 4 შვილი მყავს და არც ერთითვის არ შემინახე ხარ. ეგ რომ რეალურად ალბათობა, რა თქმა უნდა, თუ კი ოჯახსთან მიდრეკილება აქვს გარკვეული ჰემატოლოგიური სიმსივნების ან მეტაბოლური დაავადებისთვის, მაშინ ინდივიდუალური მოხმარებისთვის გამართლება რა თქმა უნდა არის, მაგრამ თუ კი არ არის ესეთი მიდრეკილება ამ ტიპის დაავადებებისათვის, მე პირადად ვთვლი, რომ ამას გამართლება არა. ესე ზოგადად ევროპაში გავრცელებული პრაქტიკა არის ეს? კერძო მოხმარებისთვის შენახვა, მე მაგალითად შვედეთში არავინ არ ვიცი ჩემს გარშემო რომ ვინმეს შეენახოს. რა თქმა უნდა, საზოგადოებრივი ბანკებში ყველა სიამონები თანხმდება და ინახავენ და ვთქვათ, შემდეგ უკვე ნებისმიერ შეუძლია საჭიროების შემთხვევაში ეს ექიმები წყვეტენ და აკონტროლებენ ამას, გამოიყენეს ეს, მაგრამ ასე ინდივიდუალური მოხმარებისთვის იცით რა შეასაქმე, ისე ვითარდება დღეს მეცნიერება. კი, ეს კომერციალიზაციის შედეგად და გამოიყენო კვლევებში. კვლევებში ჩვენ ვიყენებთ პრაქტიკულად ყველა ჭიპლარი, რომელიც შევიარების შემდეგ მოდის ჩვენთან ცენტრში და ჩვენთან ჰემატოლოგები ვინც არიან და ვინც სწავლობს ამ ღეროვანი უჯრედებს იყენებენ კვლევებში საკმაოდ ინტენსიურად. ასევე არის საზოგადოებრივი ბანკები, სადაც ეს ჭიპლარის უჯრედები მიდის და ინახება და შემდეგ ვისაც დაჭირდება იმისთვის გამოიყენება, ვისაც თავსდებადობა ექნება. ეს ჩვეულებრივი არის. მე აქ ლაპარაკია ინდივიდუალური მოხმარებისთვის, შენახვისთვის, აი ამ პრაქტიკაზე და არა ის, რომ რა თქმა უნდა, ეს ძალიან კარგი წყარო არის ღეროვანი უჯრედებისა და მით უმეტეს ჩვენთვის მკვლევარებისთვის ძალიან საინტერესო და ძალიან ბევრი რამის გაგება და გამოკვლევა შეგვიძლია ამ უჯრედების გამოყენებისთვის. თქვენთან საუბარში საინტერესოა, რომ მე მგონი ვერ შევამჩნიეთ რო ისე გაგვეპარათ. აი გეგმები რო გითხრათ თქვენი, ვიცი რომ რამოდენიმეჯერ ჩამოდიხართ საქართველოს და ლექციებსაც ატარებ. დიახ, მე თბილისის უნივერსიტეტში, ჯავახიშვილის უნივერსიტეტში ვარ მოწვეული პროფესორი და დოქტორანტებთან მიმყავს ორი კურსი, ასევე რუსთაველის
ფონდიდან მიღებული გვაქვს გრანტი, რომელსაც მე ხელმძღვანელობდა, ვცდილობთ აი ეს კვლევები, რომელსაც ჩემთან ლაბორატორიაში შვედეთში ვაწარმოებ, შექმნათ გარკვეული წინაპირობა იმისა, რომ მსგავსი რაღაც პატარა ჯგუფი შეიქმნას, თქვათ, მორფოლოგიის ინსტიტუტში, თბილისის უნივერსიტეტში და იცოდნა და ის ტექნოლოგიები, რაც ჩვენ გვაქვს, რა თქმა უნდა, baby steps, რასაც ეძახიან, ნელ-ნელა აქაც გადმოვიდეს და ეს მიდგომები ეს იქნება თუ კვლევის ტექნოლოგიები თუ საერთოდ განვითარდეს და პარალელურად საქართველოსაც ფეხი აუბას იმ თანამედროვე ბიოსამედიცინო კვლევას. არა მარტო ღეროვან უჯრედებში ზოგადად ყველა იმ ბიოსამედიცინო კვლევას, რაც მსგავსი უნივერსიტეტის ფილიალის აქ გაკეთებაზე ხომ არ ფიქრობთ? ბატონო, მსგავსი ფილიალის გაკეთებაზე აქ ხომ არ ფიქრობთ? არა, ჯერ მე ჯერ დავიწყოთ პატარა ფუჩი და მკვლევარების და შემდეგ გვაჩვენებს ცხოვრება როგორ განვითარდება ყველაფერი. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა. უგრძნობი მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუმარი. უაღრესად საინტერესო იყო მართლა. მაყურებელს კი უნდა უთხრათ, რომ უკვე ნეირომეცნიერებიდან უფრო პრაქტიკულ გამოყენებაზე, ნეიროქირურგიაზე გავაგრძელებ საუბარს. ახლა კი რეკლამის დროა.